მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა სტუდენტები მომავლისთვის. მე კი ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ანა ძაძამია გახლავართ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ბატონი დიმიტრი გოშხეთელიანი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. აი ხართ. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანი და საჭიროა მსგავსი გადაცემების არსებობა ქართულ ტელესივრცეში? მივესალმები ანა, ჩემო ანა, მივესალმები ტელემაყურებელს, წარმატებული ეთერს გისურვებთ თქვენ როგორც ახალგაზრდა, რომელიც დაინტერესებულია რომ ეს ხმა მიეწოდოს ყველა რასაც ქვია განათლების საკითხებზე. მიხვდით ძირთა თქვენ, მე უყურებ არაერთხელ მინახავს თქვენი გადაცემა და წარმატებებს გისურვებთ. Ну, ახლა მაინც მაყურებელმა რომ იცოდეს, ძალიან მშალად თქვით და მე ვარ მათემატიკოსი, აკადემიური დოქტორი, არერთი დამხმარე წიგნის ავტორი, ასე ვთქვათ, საშუალო სკოლის მათემატიკის საკითხებზე, მათ შორის ალტერნატიული სახელმძღვანელობებიც გაკეთებული და მოკლეჩემილია, ასე ვთქვა. რაც შეეხება თქვენ ასე რიტორიკულ კითხვას, ვთქვათ, რომ რამდენად მნიშვნელოვანია, მე მიმაჩნია, რომ თქვენ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ პირდაპირ გეუბნებით და ძალიან მისასალმებელია, რომ აი ასეთი გადაცემა არსებობს და რაც შეიძლება მაქსიმალურად საკითხი წაიყვანით იქეთ, რომ შეეხოთ ამ დღევანდელ განათლებას, მათ შორის სტუდენტურ განათლებას, ანუ უნივერსიტეტის განათლებას, იქნება თუ საერთოდ ახალგაზრდების მიერ განათლება, 21 საუკუნეში განათლება ეს არის უნიშნელოვანი საკითხი, ვიწრო პროფესია იქნება თუ ფართე პროფესია იქნება და მოგეხსენებათ 21 საუკუნე წარმოუდგენელია ადამიანს არ ქონდეს რაღაც სპეციალობა, რაღაც განათლება, ის ექიმი იქნება, ვექილი იქნება, ფიზიკოსი იქნება, მათემატიკოსი იქნება, თუ გნებავთ რაიმე ასე ვთქვათ ხელოსანი იქნება, რომ თავისი სარჩორო იმტყიან იშოს და გამოადგეს თავის თავს და ქვეყანას. სუდას რა თუნდა მტერობა კარგია მუდამ მტყიანი. რა წინააღმდეგობებს აწდება საქართველოსი მასწავლებელი? მასალები ანა, მე არერთხელ ალბათ თქვენ ჩვენ Facebook მეგობრებიც ვართ, მოგახსენებათ, ამავე დროს არერთხელ ვთქვათ ყოფილვარ მე სხვადასხვა ტელეეთერში, ამას გარდა არერთი წერილი და მაგ დაწერილი და მიმართვა გაკეთებული, მათ შორის მინისტრზე რანდებსანს განათლება საერთოდ ძალიან ცუ დღეშია, მოგახსენებათ, და პლუს ამას მასწავლებლის ავტორიტეტი მიწყიან დააშორენ მასწავლებელი სკოლას. მიტომ მასწავლებელს მე არაერთხელ მიტყვნს და მიასეთ, მიათასეთ ჯერ გავიმეორებ და ამას სამწუხაროდ აი რაც უნდა ვიმეოროთ ჩვენ, ეს თუ აიმე შედეგი არ მოხოლია, მე წერილები მრავლად დავწერე მინისტრის სახელზე, სხვადასხვა მინისტრი რო დავიწყოთ უფრო იქედან, ასე ვთქვათ 10 წლის მანძილზე წარმოედგინებინ ციხო მინისტრი და აი არავით არის გამოძახილი არ ყოფილა, ან ვთქვათ დავეძახები, ნუ ახლა იყო რაღაცა თანამდებობის პირებთან შეხვედრა. მასწავლებლის ავტორიტეტი წაშლილი, მასწავლებელი ძალიან, მასწავლებელი ეს არის ერთ-ერთი ძალიან ავტორი, ძალიან საპატიო, ძალიან პრესტიჟული უნდა იყოს და ძალიან სათუთი სპეციალობა და აი თქვენ რომ მე ვამბობ ზოგადად რომ მასწავლებელს რომ ეს ავტორიტეტი წაუშლია და ასნაირი ტრენინგი გამოგონებ, რომელიც დააშორებს მოსწავლეს, დააშორებს სკოლას, არ ამგონი ამას წარმატება მიქონდეს, მოქონდეს თავად მასწავლებლისათვის, თავ მასწავლებელთა სასკოლო განათლებისათვის, საკმე ძირთად მოგახსენებათ სასკოლო სპეციალურ სასკოლო განათლებას ვეხერ ყოველთვის, სადაც მაქვს გარკვეული კომპეტენცია და მე თვლი რომ საკმაოდ მძლავრად ვიცი ეს პერო და ამიტომ არ ვიცი რა ეშველება ამ სიტუაციას მაქსიმალურად თუ შეცვლის. თქვენ იცით რომ ვერც ერთ ნაწილს ახლა არავით არის, ახლა დღეს ვიღავ მე ერთ-ერთ სკოლაში, თქვენ კარგად იცით და იქ პირდაპირ იყოთ საუბარი, რომ არის სკოლები, სადაც ბავშვები 10-11 კლასში, 12 კლასში მითუმეტეს არ დადიან. ისე ფაქტობრივად რა გამოდის ახლა? რა ავტორიტეტს უნდა იყოს მასწავლებელი, როდესაც მასწავლებელი იძულებულია, მოდი ასე ვთქვათ, დაწეროს პირდაპირ ყალბი ნიშანი. მასწავლებელი, რომელიც ძველი თაობის წარმომადგენელი ამბობენ, რომ მასწავლებელში საფეხბურთო შეტიო და ისიც არ მეგონაო, ხაი წარმოიდგინე ახლა რა ავტორიტეტი, რომ ყალბი ნიშანი, ყალბია
საათესტატო ნიშანი აქედან გამომდინარე, რომ რაღაცა მიდომ ის მოსავლი არის წრება, იმას შეხდება შეფასება, ეს კანთებს ამის თომაც კარგად იცის, მოგეხსენებათ, რა დიდი ცოტა უნდა გავიდნენ სკოლებში, დადის, არ დადის. და პროგრამა აქედან გამომდინარე, სახელმძღვანელოებიც, სამეს ყოველთვის რომ ათვლის წერდილი სახელმძღვანელო გაურკვეველია მოსავლისათვის, გაუგებარია. არც შეიძლება გასაგებია იყოს, მიტომ თუნდაც კარგი იმაზე იყოს დაწერილი, ასე ვთქვათ, ენაზე, იმ ფიზიკას, იმ მათემატიკას, რომელიც მხოლოდ 20% მაინც ის თავად მასაებელმა ვთქვათ, ის მათემატიკა, რაც ისწავლება და ისიც გაურკვევლად წერია და არასწორად წერია, ასე ვთქვათ, მძიმე დენის წერია, იმაში მასაებელს ავტორიტეტს უკარგავს, რა თქმა უნდა. ესა და ეს შემიძლია ამის გამოსწორება, როგორ შეიძლება ჩვენი საუბარი როგორ წავა, მე გეტყვით შემდეგ. თუნდაც ახლა გეტყვით, არა პრობლემა. დიახ, განათლების სისტემაში არსებულ პრობლემებზე რომ ვისაუბროთ, მოვახდინოთ დიფერენცირება და თითოეულ პრობლემაზე უფრო ჩაშლილად. დიახ. განათლების რომ მიტყვიან ესე რომ დაკარგა ავტორიტეტი განათლების და სასკოლო განათლების სისტემა და გაუბრალდა, ეს არის პირველ რიგში მე კიდევ ერთხელ გეუბნებით სასკოლო პროგრამებისა და სასკოლო სახელმძღვანელოების ათვლის, აი ეს არის ათვლის წერტილი დამერწმუნეთ, რომელიც ძიმეთ აწვება შემდეგ მასალებლებს, მოსავლებს, აწვება მშობლებს, რამე თუ ისინი იძულებული არიან გადაიხადონ დამატებითი თანხა და თუ მე ჩემი შვილისთვის თქვა პირობით ვამბობ, ახლა მე მართლა შვილი არ მყავს, მაგრამ თქვა უფრო უფროსები არიან ბევრად, თუ მესამე კლასელი თუ მეოთხე კლასელი თუ გნებავ მეხუთე კლასელი შვილისთვის მაგ გადავიხადო ერთი მომზადება, მეორე მომზადება, მესამე მომზადება, მეოთხე მომზადება, რა როგორ ვფიქრობ და რა თქვენ მშობელი იმდენად რომ იმწვიან მაპატიეთ, სულელია რომ ვერ მიხვდეს, ჭირდება თუ არა მიშვილის მომზადება, ჭირდება, რა მიტომ ამზადებს, რა დაუყოს ხო ბავშვი და რაღაცა მიცეს განათლება გარკვეულ დრომდე. ეს კიდე ერთხელ გეუბნებით, ის ათვლის წერტილი, აი რასაც განათლების სამინისტრო, მოდი ასე ვთქვათ, პოზიცია, რომ მასწავლებელმა თავად უნდა მოიძიოს, თქვენ ალბათ ბევრჯერ გაიგონიათ და დღესაც მოისმინეთ ეს ერთ-ერთი მასწავლებლიდან სამწუხაროდ, რომ მასწავლებელმა თავად უნდა მოიძიოს, თვითონ უნდა გათვალოს, გამოთვალოს, რა ასწავლოს, რა თამიდროებით ასწავლოს, როგორ ასწავლოს, ეს არის სული ამ სიტყვის მნიშვნელობა, გეუბნებ, დემაგოგია. ესა დემაგოგია და თან ეს დემაგოგია შეფუთული მამრებლობით. მასწავლებელი ეს რასაც თქვენ პირობით მოთხო მასწავლებელს, ეს არ შეუძლია მასწავლებელს. არც ევალება ეს მასწავლებელმა მოიძიოს და რაღაცა, ამიტომ მას ოჯახიც აყავს, მტერი ყავს, მოყვარე ყავს, ოიტყვიან თავისი საოჯახო საქმეები აქვს, თავისი შვილები ყავს, საჭმელია, სასმელია თუ რაღაცა, მტერი ყავს, ეს საოჯახო და მაშინ ნიშნავს რომ მა რომ მიტყვიან 24 საათი ნუ და გარკვეული დრო სკოლაში იყოს, გარკვეული დრო ასე ვთქვათ სახში მოვიდეს და ფაქტობრივად თავისთავისთვის ვერ მოიცავს. ეძებოს რაღაც. მას უნდა მე კიდე ერთხელ გეუბნებით. ამ უნდა იყოს მაგას შემდეგ მოძდეს მაგას რის ფაქტორი. რა მოიძიოს, როგორ მოიძიოს, საიდან მოიძიოს. თქვენ ხომ ადევნებთ ჩემ Facebook-ს ხანდიხან ეს პოსტებს რომ წერდა ხანდიხან კომენტარებს. მასწავლებელმა ადგა მოიძია, მოგეხსენებათ და რა მოიძია ხანდიხან. აი მაგალითად რა მოიძია მასწავლებელმა გეტყვი. მეორე კლასში მე ამას რამე იმინაკერვა ვისწოულები ზეციდან. მასწავლებელმა მოიძია რომ მეორე კლასში ჩათვალა რომ რა ჩაიმბავშებიო კარგად. ამას ვერ გაფრის და არც ევალება ამას. მას რა ჭირდება ამ წუთში გეტყვა, რა მოიძია ახლა ერთ 2-3 ვარიანტს ვეტყვი. მასწავლებელმა მოიძია რომ პერიმეტრი მაგალითად მოცემულია მართკუთხას, მართკუთხედის რომლის ერთი გვერდი 3 მეტრია მეორეზე, პერიმეტრია 48, ვიპოვოთ მისი გვერდები. მეორე მასწავლებელმა მოიძია ესეთი განტოლება მესამე კლასში, როდესაც მარცხენა ნაწილში უცნობია, მარჯვენა ნაწილში უცნობია. თან ამას, ნუ შეიძლება ახლა სასორის პრინციპით, ნუ ჩემ წიგნშიც არის სასორი იყოს და ასე მიაჩვია ხო თქვა სასორი რაკეთ, საზამთრო აქეთა და ტოლისინდები, აი ხო თქვა ცოტა მათემატიკური საუბარი გამოგვივა. აი ესეთი განტოლება, როდესაც განტოლებს ორივე ნაწილში, ანუ მარცხენა მარჯვენა ნაწილში უცნობია, მოიცხოვს და კიდევაც ახსენებს მასწავლებელი მე ეს ფაქტები მაქვს, რომ გადმოიტანე შვილი რომ ნიშნის შეცვლით. ეს უკვე უარყოფით რიცხვია. გაიგე, ნიშნის შეცვლა არ არსებობს ტერმინი. ესე რა გამოდის? მესამე კლასელს მასწავლებელი, როდესაც ვერ მოიძია კარგად და არ ყოფნის კომპეტენცია მის მოიძიოს, ჩადის კრიმინალს.
აძულებს მათემატიკას. აძულებს მათემატიკას, მაგრამ ხოლო შემიტყვი თქვენ მეტყვი და აი მასწავლებელია დამნაშავე, ბიჭო. კიდე ერთხელ გეუბნები. მასწავლებელი დამნაშავე მაშინ იქნება, როდესაც მას ეკნება გამზადებული პროგრამა და ვერ ასწავლის და გამზადებული სახელმძღვანელო და ბიჭო, კარგი იყოს დამნაშავე, მე რა ბავშვსა და რა ეშველება? რა ეშველება მითხარ? ან მაგ თამასას, ასე ჩვენ თავაზობ მასწავლებელს, მაგის შეუძლია მაქსიმუმი 5%. მაქსიმუმი. დანარჩენ 95%-ს მასე გავაუკუნებ. თუ რა ვქნათ, საწავიყვანთ ეს ხალხი. არადა თუ ჩვენ ამას მივაწოდებთ მასწავლებელს სწორ პროგრამას, გაწერილ მეთოდიკას, სწავლების სტრატეგიას და სახელმძღვანელოს შესაბამის მე ყოველთვის მითხავს ამის პროტესტი რომ სახელმძღვანელები ყოველგვარ ბიჭო, გავიდეთ, ნახოთ, მოსწავლეს შევეკითხოთ, მასწავლებელს შევეკითხოთ, როგორია და ავანტურისტული დაურაგებელი, ხო? მაშინ აი ამას თუ შეთავაზეთ ამ მოწესრიგებულს, ჩათვალეთ რომ ის მასწავლებლები რომელიც დღეს ვერ ატარებს სათანადო გაკვეთილებს, მინიმუმ 70% ჩაატარებს შესაბამის გაკვეთილებს. და თუ ამას არ მივცემთ, მასწავლებელი კი ბატონო ვიძახოთ მასწავლებელი, თუ მე ძირითადად ახლა ხმავა ეს მასწავლებლის ბრალია. და ჩვენ მე ჩვენ კარგია წინ თქვა ავტორები ამბობენ, ხო, ხო, მასწავლებლებს არა კვალიფიკაცია. მე კიდე ერთხელ გვიგონებ, ჩვენ ამ მასაებს შემოქმედებითობას თხოვთ. კი ბატონო, როგორც მე ტალახაძე ვერ გამოვალახდა ევროპული ჩემპიონი, ისე ვერ გამოამასწავლებელი 95% შემოქმედი და არ ჭირდება და ასე კონსოლი არის შემოქმედებითობა თხოვთ, რომელიც არ შეუძლია მასაებს. გამოსავალიაც გითხარით, სახელმძღვანელოა პროგრამა, სახელმძღვანელოა დალაგებული. არც იმას ჩანს. ახლა ჩვენ მოგახსენებ ზოგიერთი სკოლა მიმართა აი რა ქვია წიგს მაკვილანის, ხო, მაკვილანის. ნუ გასაგებია ჯერდეს ძალიან დიდი შეურაცხყოფა მე როგორც პირადად ჩემი ქვეყნის მოყვარულთვის, რომ ჩვენ ბეკუას ქვეყანა, მუსელიშვილის ქვეყანა, რაზმაძის ქვეყანა, ნუ იქიდან და დამეწყო და თუ გინებათ ბიძაძის ქვეყანა, ესეთ მეცნიერების ასე ვთქვათ პატრონი, ასე ვთქვათ ისტორიის ჩვენ მაბატია და ვიქეცით აი ასეთი გამზადებული პროგრამა, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. აი მე დღეს ჩავიხედე მაკმილანის წიგში. კი ბატონო, და ფერადი ილუსტრაციები, რომელიც ისევა თქვენ ახლა მოგისმენიათ ჩემი ვიდეო გაკეთილი, ისევა სწავლობ ჩვენ ახლა წიგში რომ დაწერვით, ნამდვილად დიდი გამო რომ არ შეიძლება წილად ისე ასწავლო, როგორც თქვა და შემოიტან რაღაცა ნამცვარი, მისი დანაწევრება, მისი ნაჭრებ და შემდეგ, მაგრამ რამდენად შეესაბამება ჩვენ პროგრამას ის წიგნი? ჩვენ პროგრამა არ მოითხოვს მეექვსე კლასში ვარყოფითი სწავლების სწავლებას. არის თუ არა მაკვილანის წიგში? არის თუ არა? მეექვსე კლასში არა. მაკვილანის წიგში? მე-7 კლასზე დაიწყება ვარყოფითი. არა, თქვენ მაკვილანის წიგში არის თუ არა? მაკვილანის წიგში არის. ხო? ხო არის? ხო, ოღონდ მე-7 კლასზე დაიწყება. არა. თქვენ აი ის რომელიც ისწავლება სკოლაში, მაშინ არის თუ არა მაკვილანის წიგში? არის. მაშინ შეისწავლება, ხო? რა გარანტია გაქვს შენ არასწავლე სხვა მასწავლებს, ხო? ხო უნდა იყოს პროგრამა რაღაცაც. შენ რაც გინდა ასწავლე, აი ბატონო, ასწავლე იმან პერიმეტრი ასწავლე მეორე კლასში, რომელსაც უცნობია და განტოლება უცნობ ჩვეულებრივი და იქ დამატებული 4x-ი, თურმე თუ 3x-ი, 4x-ი რატომ აზიარა, გაყობაც არ ისწავლე და ასე შემდეგ. ეგ ხომ არ შეიძლება კაც. აი ასეთი რაღაცაა და. ამიტომ ეს გამოსავალი ფაქტობრივად არ არის ეს გამოსავალი. ახლა მოგეხსენებათ, რომ წინ წამოვიდა და ძალიან ჭკვიანურ რაღაცა განაცხადენ, რომ ონლაინ და ინტერნეტ განათლების სისტემა. ახლა მე ჩემი მოსაზრება მაგა თქვენ არ გადაგისწრებთ, თუ გვექნება ამის დრო ამაზე და მოგახსენებთ, რომ ეს რამხელა დადებით შედეგს მოგცემს ახლა და რამხელა სიყალბეს აწდებით. ნუ ახლა მე თქვენ თუ დამთავრდნენ მაშინ დაგვიტყვი და მოსწავლის, შობლის, დირექციის და განათლების სამინისტროს მხრიდან როგორც წესი განსხვავებული მოთხოვნებია. როგორ შეიძლება ამ ყველაფერს გამოკლავდეს მოსწავლე? ვერ გამოკლავდება. ვერ გამოკლავდება. მასწავლებლის ავტორიტეტი შეუძლია მხოლოდ ერთ რამეს, სახელმწიფო მაწიოს. გამოჩნდით მასწავლებლის ავტორიტეტი მასწავლებელმა, ვინც ჩააბარა იმის ავტორიტეტს ვერ აიწია. გაიგე, ვინც ჩააბარა გამოჩნდა. ვინც ვერ ჩააბარა იმის ავტორიტეტი თავისთავად ვერ აიწია, ერთმანეთს გადაეკიდა მასწავლებლები. მე ვიცი ახლა ეს სისტემა მასწავლებლები კიდე ერთხელ გვაქვს მიყვ არაერთი სუსტი არაერთი, მაგრამ გაკვეთილს ნორმალს ასე თუ ისე ნორმალს ატარებდა. კი შეიძლება დღეს ახლა
კომუნისტური წყობა არ არის და თავზე ხელი არ გადაუსვამო მასალებს და არ შეუწყო თავიდან ბოლომდე. ახლა ბოლოს და ბოლოს თქვენ ახლა ძველი იმიდან გაიგონებ, ძალა ჩვენ დროს არავითარ სწავლა იყო, სუთხოობა იყო მაშინაც, სუთხოობა. ჩვენ ახლა ახალგაზრდა გვყავს, მე პირდაპირ დაპირგეობ ამ ნიჭი, ამ დონის ნიჭიერი მე არ ვიყავ. უბრალოდ ახლა მე ვსწავლობდი და რაღაცა, ხო თქვა და მათემატიკას და ვერ ვსწავლობდი სხვა და არ ვსწავლობდი სხვას. ეს თაობა არის ძალიან ნიჭიერი და ძალიან, მაგრამ ამათ უნდა საგნიშნე ყვავილი. ახლა TikTok-შიაო და იმაში არისო და იმაშია Facebook-შია, გასაგები მომ ინტერესი ვერ ნახ ამაში. და არაერთი ფსიქოლოგი მათ შორის ახლა გნედენკო ასეთი რომელიც თავიდან ბოლომდე წაკითხული მაქვს მე და წინასწარ გეტყვი ახლა მოყურებელმა ხო იცი ქართული ბრატურისა და უკრაინელი იყო გნედენკო რომელიც მათემატიკოსი იყო და გამოიკვლია ეს რომ მე თუ ჩვენ არ მიცემთ სწორ ახსნით არ მიცემთ შეიძლება მოსწავლემ მთლიანად გადააგდოს იმ ერთ გაკვეთილშიც და დააწყებიოს რომ იტყვიან კანკალი არ მინდა მათემატიკა და მე გქონია ესეთ შეხვედრები შემთხვევები რომ მოსწავლე ვერიკანს შეიძლება მათემატიკა არა უმარტივეს საკითხები რაღაცა შეიძლება ახლა მე დღეს თქვენ გაჩვენეთ რომ აი როგორ ბრავალ წევრისა და ერთ წევრის ნამრად ხო მარტივი საკითხი არა სწორად ახსენე და ჩვენ ხელს გავიშვერთ მასერვისკენ ხო აი მასერვი მასერვის ბრალი ეს გასაგებია იყოს მასერვი მე არ თუ მასერვის ბრალი ვარ მასერვის ბრალი მაშინ იქნება თუ ჩვენ მას მივცემთ სწორ მეთოდიკას სწორ სახელმძღვანელოს დალაგებულ პროგრამას და მაშინ ვერ ჩატარებს ასე და ახლა კარგი იყოს ჩავთვალოთ არის განსაული რა იმ მასალებს შეეწიროს მოსავლე სადაა დაცვა აი თქვენ ვამბობთ თქვენ სამინისტრო თქვა ვიცას რომ მოიძიოს მასალებს ვინ შეამოწმა რამდენად სწორად მოიძიე აი ეს მითხარ შემოწმა არა ეს არ შემოწმა რა შემოწმებულო ახლა ჩვენ მეცხრე მეათე კლასებმა ელემენტარული არც მათემატიკაში ხო ეს ხო ფაქტია რას ვერავინ ვერ ვარკობს ხო გასაგებია ბევრი არც ადრესავლობდა არც მაგრამ ჩვენ ახლა გვაქვს კონდა ისტორიული შანსი თუ დამოუკიდებელი ქვეყანა გვიან ჩვენ ვინმეს კი არ შევკითხოთ ამას ჩვენ თვითონ გვეზრონა ეს კრიპირების პროცესია თუ რა ახლა მე მაგალითად კრიპირების შევეხები კრიპირებასაც თქვენ ვამბობთ კრიპირების ასე ვთქვა პატიოსნებაზე მოდი ცოტა უფრო რთული სიტყვა ითქვის კრიპირების ასე გამჭვირვალებას დავატყვა ან კრიპირების კანონიერება თუ რაც გინდა წესიერებაზე ან კრიპირებისთვისა კარგი სახელმძღვანელოს რო შეიქმნას ამაზე ეჭვმებარება კრიპირება პირიქით ასე მგონი არ არის კრიპირების მზანი კარგი სახელმძღვანელო მოსავლეზე ორიენტირებული სახელმძღვანელო შეიქმნას ამიტომ ელემენტარულადაცაც გეტყვი ჩვენ გვაქვს აი შესანიშნავი პედაგოგები არიან აი კომაროვის ერთწოდებული ჯგუფი კალბატონები რომელიც არიან იცი დაღლეს ვიზედაც ვამბობ და საჭირო ხოლმე რომ იცით ეს ზევამბობ თქვა ჯაფარიძის ფონდი გერო თქვა და უძლიერესი პედაგოგები არიან და დამერცხებით უძლიერესი პედაგოგები ძალიან ძლიერი აი ისეთი მაპატია და უარგის სახელმძღვანელოს დაწერდნენ კი სახელმძღვანელო ერთეულებს ხვედრი ეს ცალკე მაგრამ ისეც დაწერდნენ უბრალოდ როგორ ჩანს მოთხოვნებია კრიპირებაში ისეთი რომ აი მოთხოვნებს თუ არ დაიცავ კრიპში ვერ გამარჯვებ თუ იმას დაიცავ იღებულობ იმას დამხალს აი სამეთი აკეთე და ეს მე თვითონაც გამოცადე მოგეხსენებათ ორჯერ ვიყავი კრიპირებაში რომ როდესაც აი ის ჩარჩო თუ არ დაიცავ მაშინ აი გამოდი და თუ დაიცავ იმ ჩარჩოს გამარჯვებ და წინ ივარქებს აი ეს ადაა ან ფიზიკა ისეთი გაუმართავი აი ფიზიკა მე წავიკითხე არქიმედეს რა არქიმედეს აუნდებიცა რა ხო ყველა მიცოდეს 500-ანაც 400-ანაც და 600-ანაც და რა ფიზიკა გვანგავს და ვერ გავით უბრალოდ რო წავიკითხე ვერ გავიგე მე მე ხო ვიცოდი ამიტომ სათაური თქვა როგორ უნდა ეწეროს და რა უნდა ეწეროს აი ესეთი მოვარეობა როგორ ფიქრობთ რა არის საჭირო იმისთვის რომ მოახერხოთ ახალგაზრდა მასწავლებლების ახალისება და მე სურს ჩემი გამოცდილების საფუძველზე ახალგაზრდა მასალებს ანა უნდა ხელშეწყობა მე პირადად დავამთავრე თესეუ ვიცი 4 წლიანი მათემატიკოსი გახლავართ სერტიფიცირებული მასწავლებელი მაგრამ სტატუსი მაქვს მაძიებელი დიახ მაგრამ რა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში არა მაგი მას დეტალებში ახლა მე არ ვიცი მაგ მაძიებლობის და მასალებს დავამთავრე რაც უნდა კონდეს კვალიფიკაციის იმიტომ იმდენად იმდენად რაღაცა არის მაკლაცხედებით იმას რომ მენტორი მასწავლებელს და
ძლიერია. მენტორია მეორე მასწავლებელს და გაგოც ვარატარებს და დონეც არ ყოფნის. უფროს მასწავლებელია მასწავლებელს და ასე ვთქვათ პირიქით ძალიან ძლიერია და ასე შემდეგ რაღაცა ისე სულ სხვა საქმეა მაგას სწორნაზ არ მეთქვა მაგ დაგროება რაღაცა რამდენად ობიექტურად ხდება ბიჭო მე ახლა კიდე ერთხელ გითხარით და ახლა გამეორეთ რომ მაგი არ მიმაჩნია მე სწორად რომ ესე იგი აი სტატუსი და რაღაცები ასე ენიჭებ არ ვიცი ახლა ეს ძალიან გაურკვეველი რა მოიტა სტატუს რო ანიჭებ რაღაცა წინსვლა ხონდა იყოს სკოლაში რაც უფრო მეტი ნენტორიანი მასწავლებელი ახლა ოღო პროპორციულ დამოკიდებულობა ამისი და უკან წავიდა გარდემისაკვე და ماشي რა საჭიროა მენტორებ საერთოდ ხელფას რომ და კონდეს ადამიანს ნორმალური რომ მან სოციალური გარანტიები კონდეს თუნდება სკოლაში ასე თქვა და არ უჭირდეს ამთხოფობა არ შეგო შეშინდეს დასვენების უფლება კონდეს ფაქტია ხო ან პროკავშირის საგზური იქნება თუ რა ვიცი რა რადგინა ის და ახლა თქვენ არი ფიქრობთ რომ კაპიტალი საფრანგეთში რა სოციალური გარანტიები გაცო აუთრო გახდა თანგარკობი აქ და გარბის ხალხი და უფასოდ კუნალი ხო ხოლმე დეტალებში არ ვიცი მაგრამ ასე უნდა კონდეს მასებსაც მაგრამ რამდენად აი ამ მენტორების გამოცდამდა რამდენ ამ ვაკხანალია გამოცდება რამდენად ახლა ჩვენ კიდე ერთხელ გეუბნებ დანა ძალიან იმასაც ვაწყდებით რომ მასწავლებლის კვალიფიკაცია აბადიეთ არის დაბალი ну агент ახლა ეს დაბალია და მაშინაც დაბალი იყო. აი ჩემ დროსაც დაბალი იყო, ძალიან დაბალი იყო. და მაშინ გამართლება აქვს თუ ის წობა რომელიც იყო, აი მოუშორეთ ის იყო. ახლა რომ დამოუკიდებელი ქვეყანა ხვი, ახლა ხომ და იყოს კაცო კვალიფიკაცია შესაბამისად. აი ელემენტარული ახლა ძველ ამბავს წერ რომ მასაგრად ვერ დაინიშნებოდა ახლა 100% ვერ ვარ. თუ მას არ ყავდა ვიღაცა პროტეჟი, არ ყავდა ვიღაცა დიდი კაცი ცენტრალურ კომიტეტში თუ რა ვიცი და ან არ ქონდა ჯიბეში გარკვეული თანხა. აი მაგალითად ერთხელ მახსოვს წავიკითხე ესე იგი ინტერვიუ ბატონ ამირან ამბროლაძესთან ეს არის ერთ-ერთი გამოჩენილი მოსწავლე იყო რომელიც ქართველმა მოსწავლემ პირველად გაიმარჯვა მსოფლიო ოლიმპიადაში ასე ვთქვათ ვერცხლის მედალი აიღო პირველმა მოიგო მონაწილეობა მსოფლიო ოლიმპიადაში მასებელ მოსწავლე იყო და რო დაამთავრა 82 წელში ინსტიტუტი მუშაობაში დაიწყე მასწავლებლად. ლომონოსოვი დაამთავრა მაგენ უგამოცდილ ერთხებოდნენ საერთოდ ასე მსოფლიო ოლიმპიადაზე ვინც მონაწილეობდა. ან კანდიდატი ვინც იყო მსოფლიო ოლიმპიადაზე. ვერ დაიწყო. ესე წარმოიდგინე რამოდენ აი ჩემ მომენტს გეტყვი ახლა მე მსოფლიო ოლიმპიადაზე არ მიმღწევია თუ თქვა რაღაც ეს თავისებური მეცადინეობა უნდა და თუ რაღაცა შესაბამისი წრის მასწავლებელი ნაყოფილიყო და შემდეგ მაგრამ ახლა არის დასაბუთს რომ ძალიან მაღალ დონეზე ვიცოდი საშუალო სკოლის მათემატიკა. მე ვერ დავიწყე და ჩემს გამო დანიშნენ გამოჩდები პირველად რესპუბლიკაში. პირველად დაინიშნა რესპუბლიკაში. ეს მომო მე ძველი დროს 99 წელს დაინიშნა. აი ცოტა ის რომ იყო პერიოდი ესე ნახევრად მოხეული იყო კონკურსზე წყობა რო იყვნენ და 43 მასწავლებელი გამოდიოდა კონკურსზე და პირდაპირ ხა უნდა ჩემი დანიშნა. აბსე მაგიერებ ცოცხალი ეს ადამიანი განთლებს გაყოლებს გამგე პენსიაში აღარ და კარგად ამობს და ესე იგი ინტერნეტი უხერხულში იყო უნდა დრაფერ და დანიშნო და აიყო აქედან აი რო იყვიან ნებართო განთლებს ამისთან და მე არ გაინტერესებს შედაგი შედეგი რა იყო ან იყო ჩოვლებ გავხდელომ ორ კვირაში შეწება სწავლა და კომარო კოლმოგორო ციგნი იყო ასეთი სასკოლო ციგნი აქედან იქნება მაგალითები ორი მარტივი მართლაც მარტივი არა ორი საშუალო ერთი თული. ექვსი კულა იყო ორი წერებოდა მაშინ. ახლა ეს არ იყო სწორი კლა და ორი თულზე და მარტივზე, მაგრამ ექვსი კულა იყო გამსვლელი. კონკურსი არ შედგა. ერთ ქონდა მე მაქსიმალური და მეორე ადგილზე გასულდა სამნახევარი კულა. დაახლოებით 21 კაცს ქონდა 0 კულა. შეგეძლო ახლა ამხელა მამნებლობაში აი მას ახლა სახლში არ დაუშვებდი მე იმას. იმგეს ერთი წელი მუზიდი ქუჩების ხვეტას. მიტომ შეგადე ახლა დამთავრებული ქონდა და 0 კულა მიიღო და თან იმის პრეტენზია რომ ხვალ სკოლაში შევიდეს. და ესენი ხო? ესენი ზუსტად ესეთი რაღაცა მასწავლებელი მოშოდა, მაგრამ შემდეგ ბარეორმა მუშობა დაიწყო და სხვა დროს მე ინსპექტორი გავხდი მე განათლებს და ახლა სამკულიან და ისე კარგი გაკვეთილებს ატარებდნენ. მე შვიდე პირველ კლასში, ვერ შეძლენ კაცო ისე და კლასი. მე შვიდე მე რომ ისე კარგად მომწონდა ხარ და გვარები დაიწყო. წვიმალი გაკვეთილებს ატარებდნენ, მიტომ მე თავისი პასუხობლობის გნობა ისავლე ნანა მომამზადებდნენ საგანს ვიტამდნენ და ხლა თუ არ შეუწყვე მასწავლებელს ხელი მაშინ
მაშინ ბატონო მაშინ მიეცი მოსავლეებს, აი 21 კეთგან მიდიო, მაშინ მიეცი მოსავლეებს, რომ აირჩიონ დღეს ერთ-ერთი უძლიერესი განათლების ფორმა, ეს არის თავისუფალი არჩევანი. და ყალბატესტაც უაზრებს, შეკაცო, ეროვნულ გამოცდა ჯერ ერთი არც საჭირო. საატესტატო გამოცდა შეიძლება, შემოიღე, რომელსაც ეროვნული ცენტრი ჩაატარებს, თუ რაღაცა ცენტრი, თუმცა აქაც კითხვები არსებობს, ეჭვები, რომ ეროვნული გამოცდის საკითხები ჟონავს, ნუ ეს ცალკე საკითხია და ამაში დიდი გონივრული ეჭვი არსებობს. და ახლა თუ დაინტერესდებიან ამის დადგენა ძნელი არ არის, ჟონავს. და ახლა წარმოიდგინე, აი ესეთ რაღაც რა მოხდა, თქვა და ჩინეთში, ეროვნულ გამოცდებს, სადაც მოსავლეს გადაწერაზე, აი თვალი თუ გადახედო 7 წელი, მისაჯილი და ეს რა მოხდეს, შობელს და მასებს ხო დახვრი იმას, ცენტრის განსხვავებით ხო დახვრი დავედა, მოსავლეს აწრიანზე გაუშვებენ. მიტომე ჩვენმა პატარეებმა განათლებით უნდა გადარჩეს. რა გვაქვს ახლა ჩვენ სამახლო მოკლე ხანში სამი ახლობელი დავკარგე ექიმის უცოდინარობით. წარმოგიდგენია რა დონეზე დავარდა უკვე ექიმების დონემ. მასწავლებლების დონეზე აღარა საუბარი. როდესაც ასეთი ავანტურისტულად არასწორად ასწავლიათ. ამიტომ თუ არ უწყობთ ხელს იმოსავლესაც ვიცეთ, თავისუფალი არჩევანი და ზოგი ინტერნეტით ისწავლეს, ზოგი ვიღაცასთან მივა, ფაქტობრივად ახლაც ასეა, ხო? ახლაც ასეა, ხო? თქვა მე-11 კლასში. მაგრამ მე-11 კლასში შემდეგ მიეცი ეს უფლება. და შეისწავლეს კაცო და მაღალ დონეზე წავა. და გამოცდა კი ბატონო, გამოცდა კლა. მე პოლიტიკაში არ ვერ, თუმცა ახლა ცოტა განათლებას ვახდებ, ავტომატურად შეიძლება პოლიტიკაში ვაჩარებ, თუმცა რა არის პარტიაში, არასდროს მიმიტაცებ და რაღაც კომუნისტების დროს პარტიის წევრი ხავ, თუმცა წარჩინებით დავამთავრე სტუდი და ასე შემდეგ. აი გირჩის წარმომადგენელი იაგო, ისა იაგო დამალთა გარხვიჩია. წინვალეთ თქვა კაცო, რა ახლა ლოგიკურად, თუმცა ის ახლა ცოტა ახლა მე როგორც სპეციალისტი განათლების მუშაკი ცოტა ჩარჩოში მოვწი. კაცო, შენ მე გამოცდას გიბარებ. ამ სოდას მე სკოლიდან მოვიდა თუ იმედან აქვია. უნივერსიტეტს გამოცდას კი ახლა შენ მეტყვი სამი გამოცდაო. კი ბატონო, ხუთი დააწესე და შენ სკოლაში მიმზადდით იმასაც ხუთი მოთხოვე. რატომ უნდა იყოს ახლა გამოცდა თქვა? უცხოა და ქართულა მათემატიკა თქვა, ვინც მათემატიკას აბარებს, ფიზიკაც უნდა ჩააბარო. იმანდა შეიძლება კიდო საქართველოს ისტორიას მოთხოვ, რომ განათლებული იგამოვიდეს, ხო? ამ სოფლიო ისტორია თუ რა ვიცი, ხო? იმ თქვა რომ მე თუ ცოდნას მოვიდა გამოცდას, რასაც უნივერსიტეტი ეთქო. მანდა მაინც სკოლაში სადაც შენ იმიდან გამომდინარე, გამოცდებიდან დიდი ალბათობით რა კვალიფიციური მასწავლებელია. მეორე, კვალიფიციური მასწავლებელი და ხელშეწყობა არა რომ გაკვეთილი ჩატარდეს ნორმალურად. რამე თუ იგზის თქვა ვიღაც ბავშვი, რომელიც სადაც არაფერი არ აინტერესებს და დალაყუნოს მათონ მაგოდიშამ სიტყვაზე, რომ ატესტატი აიღოს. და როგორც კი ამას მოხსნი ამ უფლებას სკოლამ, ეს ყალბი ატესტატი, კაცებს ხო ყალბია მაგ ატესტატი. ყალბია ხო ახლა არ დადის სკოლაში ბავშვი და ღებლობს ატესტატს. გინდა ფრიადოსანი იყოს, გინდა უცოდინარი იყოს. აი ეს აქ უნდა იყოს, რომ ცოდნა მოითხოვოს. და ამ ცოდნას ახლა მაგალითად უმრავლეს უძლიერესი ბავშვი გავა სკოლიდან, მაგრამ ბევრი კი არ გავა, სადაც პირობები იქნება და რჩება კაცო. მეტო უფასოა ისწავლა ხო? და მიხედავს მე რაც ვისწავლე მაღალი დონის საშუალო სკოლის მათემატიკა და ვიყავი ერთ დროს ასეთ ფორმაში, რა თქმა უნდა ახლა არა ვარ ეს ფორმაში, სპორტული ფორმასავეთა ეს ყველაფერი მიიღე იმ ასე ზედნაშენი რაც სკოლაში ქონდა ნასწავლი, თორე კაციშვილს არავის არ უსწავლებია ჩემთვის სკოლაში, სადაჭი იმასაც სკოლაში კი ვერ მივახცი ამ დონეს, სადაჭი კვანტის ასეთი იყო რუბრიკა ამოხდა მომცანებს ამოხს. დიმას ვსმიდი მე მესამე კურსზე ვაკეთებდი თავისუფლად ლომონოსოვის ბილეთს თქვა 1 საათში საათ ნახევარში. ეს საბარსკენ ვიყავი კაცო. ხო. როგორ უნდა შეარჩიოს სკოლა მასწავლებელი? მასწავლებელი ანა ახლა გინდა შეარჩიოს, გინდა არა. თუ თქვენ დაბალ კლასზე საუბრობთ, სხვა საქმეა. და მაღალ კლასზე გინდა შეარჩიოს, გინდა არა. და სამწუხაროდ სკოლა ხშირად კვალიფიციო მასწავლებელი არ ჭირდება სკოლას, არ ჭირდება სკოლას, მიტომ სკოლაში სწავლება არ ხდება, ხო? თქვა, მოდი ახლა თქვა ასეთი. მე არ უნდა მოხდეს. არ მოხდება. არ შეიძლება არ მოხდება. არ მოხდება. უკვე რა არის? ჩვენ ვართ 21 საუკუნეში ან თქვენი თაობა, ნუ თქვენ ახლა 25-26 წელს ახალგაზრდებს ძანდებით თქვენ, ან ფაქტობრივად
მეოცე საუკუნის საიმიკლად თითმის მიწოლში დაიბადეთ, ხო? და 21 საუკუნეში გიწევთ გაზდა და მოღვაწეობა. 21 საუკუნეში არის ტექნოლოგიები, შემოდის სიტყვაზე უბნები, აი ასეთი თუნდაც მე რო სადღაც ჟურნალს ვეძებდი და მიყვარდა ჩემისაგან და მაშინაც იყო სტუდენტები, რომელსაც სწავლობდნენ იმისათვის, რომ რაღაცა ოჯახი შეექმნათ, რაღაცა და არა ინტერესებდა. თუნდაც მათემატიკურზე სწავლობდნენ, თუნდაც სხვასა ვეძებდნენ. და მე იყო თქვა და არა ერთ ამას იმამობდი ახლა მე ერთი ჩვენთან ერთ-ერთი ვარამატო ჩვენთან ერთ-ერთი ცნობილი პედაგოგი არის ძალიან ძლიერი თავის დროზე თავის სკოლა, კერძო სკოლა, კოჩა ვოკაცი. და ერთი ორჯერ მომიწა რაღაცებზე შეხება. რამდენი შევედი, გადაურჩი ეს შარიგინის წინ ამცას აკეთებდა. ისე იმდენად უყვარს თავის საგან. ამ ასეთ ადამიანებს უნდა მიეცეს გაქანება. აი მე რო ამ ხელა დონის მეთოდიკა მაქვს სწავლების. უნდა მოგვეცეს ჩვენ გაქანება. არ რომ ამ ცხოვრებაში დავტოვოთ ეს რაღაცა, ესე ვასწავლ. ამისათვის მაგალითად, როდესაც ექიმი არსებობს თბილისში, თბილისში და ქუთაისში გახდავა, თქვა პირველ რიგში ეტკინა ყური და არ არის კვალიფიკაციის, მოდის აქ და ასევე უნდა იყოს ახლა სად არის გარანტია, თქვა მასწავლებელი ფიზიკის ზოგჯერ რაჭის სკოლაში არა და შენ რას თავაზობ იქ? ამიტომ ამ ბავშვებს ონლაინ სკოლები, ინტერნეტ სკოლები, ესე რა არის იცი, ატესტატის გაცემაზე კი არის, ატესტატი გაცო გამოცდა შეაბარო, შემდეგ საატესტატო გამოცდა და ამ საატესტატო გამოცდის ცოდნას მე სკოლიდან მივიტან, სახლიდან მივიტან, თუ კერძო სკოლიდან, სადაც თქვა გარკვეულ თანხა უნდა გადავიხადო, სოციექსია მომნებს, ოიხდის თანხას და წრეში ტრიალებს მას ბავშვი. ახლა ვიღაცა გეტყვი სოციუმიაო, ვითომ ახლა ნამეტანი აინტერესებთ ვიღაც ბავშვი სოციუმი. სოციუმია სპორტი. მე დღეს სპორტი აი ეს ხალხი როგორ თვლა დალაყუნებს ამდენი ხალხი ეს სპორტში ჩაერთოს რამდენი მეკაური გეყოლება რამდენი ეს დალახაძე გეყოლება რამდენი ხუჩა გარაცხელია რომლებიც ამხელა ავტორიტეტი მოაქვთ ქვეყნისათვის აი ეს არის და ჩვენ რას ვაძლევთ მეათე კლასში გასაჭირო ამიტომ მასწავლებელი ანა აქედან დავიწყებ მეათე კლასში ასვაძებ მოვა ბავშვი მოლაყუნდება ახლა მასწავლებელი მოუსმენს ამ ჩვენ გადაცემას და იფიქრებს მე მასწავლებს ვაყენებ შეურაცხყოფას არა კი, ვიღაცა მასწავლებელი არის, შეიძლება. ძლიერი ძალიან ძმა, პირობა აქვს მას. პირობა არის, როგორ შეიძლება აი ამ დონის, თუნდაც ტრიგონომეტრია, თუნდაც ლოგარითმული ფუნქციები, მისი გრაფიკების გარდაქმნები, ისწავლოს 30 ბავშვიდან 30. და როგორი გასაჩერებელია, გაგვეთილი ზოგადად. ამიტომ ეს რაც სიყალბე არის, უკვე და მე არასდროს არ შევწვალ, გახსოვთ თქვენ Facebook-ზე, თქვი რომ 3 წლის რომ უკვე გაისად მე 11 კლასელები არ მივლიან სკოლაში. აბსოლუტურად ეს დაი უკვე მომეწონეს და უბრალოდ ხელა მიჭერდაობა. მივხვდი რომ არაფერს არ აძლევს სკოლა. იმიტომ კი არ მასწავლებელი არ ვარ. კი, ეგეცა ზოგჯერ. ზოგჯერ პირობა არა, რომ ისწავლოს იმ სკოლაში და ბოლოს სახელმძღვანელო არ ვარ, ხო? ამიტომ ამას გასაკან ხომდა მიეცეს. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა დაინერგოს. ესე თავარია შენ გამოცდა მოთხოვეთ. ამ ცოდნა 9 კლასის შემდეგ. სკრაკლასამდე მე არაერთხელ მიტყობს, რომ პროგრამა უნდა შეცდეს. ვიდრე არ უნდა ამდენი მათემატიკა დაისო. თქვენ ფინეთის სკოლაო და იგენიო და ესენიო და ასე შენ გონია იკაკლე თოფურიას სამოცანებს და ყვაბერძის სამოცანებს ტენიან ბავშვებს. არაფერი კაცო. ელემენტარო. ჰე ხო მარტივეს სამოცანებია. ხო რა თუნდა ვიტყვი ამდენი მე 3 წელი მაქვს. მე და მასავლე თუ მანდა მაინც ძოვჯერ. რა თმინდა ვიტყვი ამდენი კოსინუსების თეორემა, სინუსების თეორემა მასწავლებელმა არ იცის 90%-ში ოჯახა შენებული. საიდან აგერ ფიზიკის მასწავლებელმა უნდა ეს გამოიტენეო. აქედან მილაკი ისწავლეო მისიო. აქედან იგი მეუბნება ქიმის მასალა რეაქციების თავ და საბოლოოდ ერთხელ კუპრაძეს აქვს ნათქვამი. ღერთვაცხონოს ერთ-ერთი გამოჩენილი ცნობილი მეცნიერი იყო, ასე ვთქვათ, ვიქტორ კუპრაძე. ეს თქვა 1983 წელს თავის 80 წლის ბიუბილესე, რამდენადაც მე ვიცი. და მალე გარდაიცვალა. ადრეო ცოტას ვასწავლით და ბევრი იცოდნენ ბავშვები. ახლა ბევრს ვასწავლ, ახლა მეტ, ბევრს ვასწავლ და ცოტა იციან. ვერაფერს ვერ ვასწავლებენ, ანა. როგორ შეიძლება დღეს წილადის შეკრება ხვალ წილადების გამრავლება, ზეთ წილადების გაყופה, გამორიცხული ანა მე ერთ ბავშვს ისწავლოს ასე უცებ. როგორ ისწავლის იცი? აი
ცნების შინ არსებობს ახლა შეიძლება აუგუდი ეს ყველაფერი კარგია კონსტრუქტივიზმით იყო ყველა წინი აწყობილი და წინარე ცოდნიდან გამომდინარე და ამ ტერმინოლოგებს ტერმინებს გვეუბნებიან და ვინც ეს მეთოდიკა ვიცით და დეტალურად მაგ შესწავლით ეს მეცინება ვითომ ახლა აღმოაჩინე პოიას მე ჯერ პოლია დაატკენ და კოლია თუ პოლია დაატკენ ჯორჯ პოია უნგრელი ებრაელი იყო რომელმაც შეკაკრიშაც და ასე რუსულათა ნათარგმნეს ახლა ინგლისურად თავის თავ პრობლემს ხო ეს იქნება ასე რაღაც solution პრობლემს ხო ასე იქნება ხო ხო და როგორ ამოხსნათ ამოცანები ეს არის იქ ამოცანების ამოხსნაა კი არის ფსიქოლოგიური მიდგომა როგორ უნდა მიუდგეს ეს სხვადასხვაშორის არაერთ მეცნიერსა გამოკვლევ მათ შორის გნედენკო რო ახსენებ და არაერთ ქართველსაც ხო თქვა და თუნდაც მე ეს დამშევლი მაქ ეს სხვადასხვა იმიტომ ხო და როგორ ისწავლოს ამდენი რაღაცა რაცო და რას ვწებულობთ? კი ბატონო, ხვალვე გავიდეთ სკოლაში, ნუ მე-11 კლასე თუ ნახეთ, მეეჭება და აბსოლუტურად მისასალმებელია რომ ვნახავთ, მე-10 კლასე, მე-12-ეზე საუბარი არა, ან თუ ნახავთ ასაკეთებს. და მე-10-ში შევიდეთ და რამდენ ბავშვს არ ეწოდინება ისე. რა უნდა ამას აღარ უნდა კაცო, მას ართმეტიკას უბრუნდება, ჩემო. ანა ისა რა ქვია, იაპონია. ართმეტიკა ახლა შე ამასაც მივადგენ ჩვენ მეთოდიკას ალბათ ამასაც ცენტრის ინტერესი იქნება ასე გამომდის ახლა მე უფრო მეტი საუბარი ართმეტიკა გამოიტოვა ახლა მე ვიძახი ერთ-ერთი წიგნი არის ასეთი დამხმარე წიგნი და ვითომ ვიღაცის მშურს რადგანაც თავადავარ არა მეგობრებო არ ვარგა ვითომ მე გამოტოებულია კიდევ გეუბნებთ როხაძის გამოტოებულია ართმეტიკა ჯო ართმეტიკის გამოტოების გარეშე ართმეტიკა დედოფალიაო თუ რაღაც არისო და ფუნდამენტია. შეუჯახაშენებულო სოფელში ფუნდამენტი ლეძეძამეში ხო? სახლი როგორ აქვს მამაში დაურეგ ფუნდამენტი თუ აქვს. ფუნდამენტის გარეშე მათემატიკას, აი როგორ მომეწონა დღეს ერთ-ერთი ქალბატონი საი. ქალბატონი ნინო ფიროს მანაშვილი. შესანიშნავი პოზიცია კაცო, ამნაირი დედაოგები ღმერთმა ამრავლოს. აი მე ხარ ვიცი გაკეთილი ხარ დავსრები ვარ, მაგრამ აი პოზიცია როგორ სწორია, როგორ სწავლების მიმდგომა, როგორ სწორია, კაცო, ახტოვანებული დავში, ხო? ახტოვანებ დავში ქალბატონით. ხო და შეგეთ ახლა ფუნდამენტი არ არის ართმეტიკა და ართმეტიკას პოებ და ასწავლი 3x 7x და ამოხსენია თან ისროულები ამ ტერმინებს. მე-5-შიდაც, მე-4-შიდაც, გაშეცვალე ნიშანი, გადმოიტანე, გადაიტანე. არ გამო ასე სწავლება. მე ერთრამეს გეტყვით, ხვალე თქვენ რომ მიყვართ სკოლაში, მესამე კლასში შედით. ჩემი თხოვნა იქნება, რომ ტელემაკურებნო ალბათ არ იცით რომ თქვენ სკოლაშიდაც მუშაობთ. ან მე გავაცანი ახლა და შემზადეთ თქვენ და მესამე კლასელებს უთხარით 3x გამოკლებული x. ვიღაცა, რომელიც რაღაცა ზედაპირულად რეპეტიტორთან დადის და რეპეტიტორი ისეთი ყავს თქო რაღაცა კანტოლებს უყურებს, იტყვის 2x, ვერ აღიხსნის. და ვიღაცა გეტყვის 3-ს. აბსოლუტურად სწორად აღიხსნის იგი მისი ცოდნიდან, ცოდნის მარაგიდან გამომდინარე. ის გეტყვის. აი ანამასებელო 3x გამოკლებული x, იმიტომ აი ხო გვაქვს 3 და x, ავიღე x გამოკლებ ხვაღება, დარჩა 3. ისი ტყუილი პასუხი არის არასწორი, პასუხი არის ლოგიკურად სწორი. ხედა და შენ რასაც რა გაცო ამ 3x-ებ და ფრჩილების გახსნა და ფრჩილების გახსნა უბედურობა. და ნიშანი შეიცვლება, რა ნიშანი შეცვლაზე საუბარი, თქვენზე არ იფიქრო საუბრობენმა საგანად. რა ნიშნის საუბრები შეცვლაზეა საუბარი, ანუ რა ნიშნის, როდესაც ვარყოფთ ერთხელ, საშინელი მდგომარეობა. მე კიდე ერთხელ გვნებ, განათლების ამისო ეს ნაბიჯი უნდა გადადგას. რომ მე ახლა თქვენ იცით რომ ალტერნატიული სახელმძღვანელობა მე-5 მე-6 კლასი, ხო? უბრალოდ მეც არა ვარ სწორი, ვერ გადავახდი. მეტომ მე დავე კონტაქტი ცავაკეთებდი ამას დაახლოებით 150 პედაგოგს და 150-დან მხოლოდ 10-მა მითხრა ალბათ განტოლებებს და ისინი არ შეიტან. დანარჩენა განტოლებებს და ისინი უნდა იყოს და შევიტანე. დღესვე რო იყოს შეთანხმება მასებს შორის, იმ წუთში ამოვყრიმ 40 გვერდია და ისინი მოსაშორებელი სხვა სხვა ადგილას. და განტოლებები და ისინი უნდა დაიწყოს შემდეგ არაფერს არ აწევს ის. თუმცა მე მაინც ვეცადე რა რო იყვნენ ჩავაყვეხე ართმეტიკული მეთოდები. და ბოლოს ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რაში ხედავთ გამოსავალს? გამოსავალს რაში ხედავ ხო გითხარით? მაგ ვიცოთ რომ შემეკითხებოდ, მაკითხოს და გითხარით. გამოსავალს თუ ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელიც მოწადინებულია ბავშვებს მიცეს სწორი განათლება, დავანებოთ ამ სიყალბეს თავი და ან
ჯერერთი უნდა მოხდეს ფართე განხილვა, ხო? მერე მეორე, ან სახელმწიფოებრივი შეცვლა, ან სახელმწიფოებრივი რომ შეიცვალოს, მე კიდე ერთხელ გეუბნები. სახელმწიფომ უნდა განკაცოს უნივერსიტეტებში ჩარიცხვა. განკაცოს რას ნიშნავს? ჯერერთი კიდე ერთხელ გეუბნები, დიდი ეჭვი რომ რომ გამოცდილი ბილეთები და არც არის გამოიწო, მეტომ ახლა მედალი ყალბია, ნიშნები ყალბია. ყალბია, მაგრამ მე-12 კლასს ვასწავლე ხაზე არ დადის და უფორმებს გამო და ან უფორმებს. ერთ-ერთი საკონტროლო ნახე მე იმისი სამაჯანებელი მე-11 კლასის ერონ გამოცდაზე მოდის ეს მაგალითები. ესე იგი რა ტრიგონომეტრიულ კანტოლებები, რა ის და ბალშვარიცი სინუსი რა არის, საერთო სინუსი რა არის და კოსინუსი რა არის, ხო? ეს დავანებოთ და დავ მაგას ხო და უნდა განკაცოს და უნდა მიცეს რა ატესტატის გაცემის უფლება სკოლასო ჩამოართეს კარგია ატესტატის გაცემის ახლა სკოლას უნდა ჩამოერთვას ატესტატისზე წარდგენის უფლება ვიდო წარდგენა აყალბია და საიდან უნდა იყოს ერთიანი საატესტატო გამოცდილება რომელსაც საიდან მოიგო თუ არა და მეორე გამოსავალია პროგრამა უნდა დაალაგოს და უნდა შემოიღოს რაღაცა დაალაგებული პროგრამა მაგრამ აქ მეორე უბედურობა უკვე მასწავლებლები დავკარგეთ. მასწავლებლების დონე ძალიან დაეცამ. ჯერ ზოგადად უნარები რო იყო მან საკმაოდ დაცა. ეს ძალიან კარგად ვიცი ახლა ეს დონე მე თვითონ მაგას ვაღიარებ და ერთი წიგნის ავტორი ვარ ზოგადად უნარებში ეს იყო საშინელება. ნუ ახლა უგვიან მეც მივხვდი. დიახ ისე და ესაა გამოსავალი რომ მე 21 საუკუნეა და მიცეს კაცო და ჩვენ ვიღაცე ვისაცა გვაქვს ისა მე ახლა ერთი უკვე საიტი მზადდება და გავა გამოთავსებ მე მარტო ყარა ვარ შესანიშნავი პედაგოგები ხავს კომაროვის იმას რატო არ უნდა მოусმინოს იმას პედაგოგები ხავს შესანიშნავი კომაროვს აი მოусმენ ზოგიერთი მხლა დონე აქ აი დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგიმშვიდობ გაიხარეთ წარმატებებს გვისურვებთ